Sestaponis infrastrukturis uakhloesi momavali tslis prioritetuli proyektebi, romelits mimdinare periodshi unda ganxortsialdes da khalakis iersakheze efekti misi iubiles dgheebshi moakhdinos. Tavrobis gankargulebit saproyekto dafinanseba am etapze sam proyektsia miqebuli saerto ghirebulebit 57000 lari. Sopol Tabakneshi gzis remontze khalakis tsentralur kuchaze gantavsebuli sakhlebis fasadebisa da Magali korpusebis ezoebis qetilmoqobaze daakhloebit 1.700.000 lari daikharjeba, tumtsa saorientatsio ghirebuleba, samive proyektis zustipasi, saqiro protsedurebis gavlis shemde gaxdeba tsnobili. Amaze mimdinareobs ax saqrebuloshi mushaoba kshesamamis komisia daqirdeba da chamoe es tanxa. Chventan gamovatsadebs tenders daproyektebaze. Წლის განმავლობაში განხორციელებას ექვემდებარება კიდევ 4 პროექტი, რომელიც რეგიონალური განვითარების ფონდიდან დაფინანსდება. ჩვენი რესურსები თქონდა წინა წელში წლის ბოლოს დახრჩებოდა და გამოაცხადეთ პროექტირება 13 პროექტზე, იქიდან 4-ია შერჩეული, რომელიც ამ მუნიციპალიტეტის რეგიონალური განვითარების ფონდიდან უნდა გაკეთდეს ეს პროექტები. Ეს პროექტები ჩვენთან მოსულია საპროექტოს არის ამაზე და გამოვლენილია გამარჯვებული და მიმდინარეობს მუშაობა და რაღაც ხარვეზები აღმოჩნდა ამ პროექტებში. Არის ეს 4 პროექტი არის ნინოშვილის ქუჩის ბეტონის საფარის მოწყობა, არის ადმინისტრაციული კორპუსის ეს გამგეობის შენობის რემონტი, არის მასზე საქართველოს ქუჩაზე კულტურის ცენტრი. Ხო და მეოთხე ათონელების ქუჩას ასფალტირება, იქ ბეტონი და ასფალტი შერეულია. Ამ დროისათვის მუშაობა აღნიშნული პროექტებში არსებული ხარვეზების აღმოხრაზე მიმდინარეობს, რომლის შესწორებული ვარიანტები ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემდგომი მსვლელობისათვის უნდა გადაეგზავნოს. Ჯამლებზე ფასების შემცირების ან მომატებების მკვეთრად გამოხატული ტენდენცია არ ფიქსირდება. Ჯანდაცვის სამინისტროს კვლევების თანახმად, რომელიც 12000 დასახელების მედიკამენტების ფასების ცვლილებას სწავლობს, 2013 წლის დასაწყისიდან დღემდე ქვეყანაში რაიმე გამოკვეთილი ტენდენცია ფასების შემცირებასთან ან მომატებასთან დაკავშირებით არ დაფიქსირებულა. დავით სერგეენკოს თქმით, ქართულ ბაზარზე შემოსვლის მსურველი ძალიან ბევრი კომპანიაა. პირველ რიგში ამისთვის მედიკამენტების ხარისხის კონტროლის მწყობრი სისტემის არსებობაა საჭირო. Როგორც მინისტრი აღნიშნავს, წინააღმდეგ შემთხვევაში ქვეყნის ბაზარს იაფასიანი და უხარისხო მედიკამენტები წარლეგავს და ეს მოსახლეობას სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის. დავით სერგეენკოს განმარტებით, ქვეყანაში წამლის ფასების შემცირება მხოლოდ მედიკამენტის ხარისხის კონტროლის მწყობრი სისტემის არსებობის შემთხვევაშია შესაძლებელი. Ჩვენ გარკვეულად ვატარებთ პერიოდულ ბაზრის კვლევას, რომელიც მოიცავს სხვა ფაქტორებთან ერთად წამლის ფასებსაც. Ამას აქვს თავისი ლოგიკა, ანუ მთლიანი ბაზარი 12000-მდე დასახელების მედიკამენტი იყოფა რამოდენიმე მონიტორინგულ ლოტად, ეს არის ბესტსელერები, ეს არის სტრატეგიული და ხშირად მოხმარებადი წამლები და ეს არის განსაკუთრებით ძვირი მედიკამენტები და შემდეგი ჯგუფი არის ყველა დანარჩენი. Მე შემიძლია დადასტურებულად გითხრათ, რომ 2013 წლის თებერვლიდან დღემდე რაიმე ტენდენცია შემცირების ან მომატების აი ამ მონიტორინგის ფარგლებში არ აღნიშნულა. Ტენდენცია არის იგივე, ანუ ხდება და ყოველთვის ხდებოდა და მე შემიძლია მედიკამენტების სახელებიც კი მოგაწოდოთ, როდესაც გარკვეულ დასახელებაზე ფასები მცირდება, მაგრამ სხვაზე იზრდება. ეს არის ბაზრის ფლუქტუაცია და ვადასტურებ, რომ რაიმე გამოკვეთილი ტენდენცია შემ ფასების შემცირების ან გაზრდისკენ არ დაფიქსირებულა. Turkuli შეკრების პირველი ამხანაგური მატჩი. Საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი რუმინეთის ვიცე-ჩემპიონს და მიმდინარე ჩემპიონატის ერთ-ერთ ლიდერს ტარგუჟიუს საფეხბურთო კლუბ პანდურს შეხვდა. Იმერული კლუბის თავკაცმა გიაგე გუჩაძე მინდორზე სათამაშოდ ყველა ის ფეხბურთელი გაიყვანა, ვინც მოსამზადებლად ყავს წაყვანილი. Ზესტაფონელი ფეხბურთელების სათამაშო უპირატესობის მიუხედავად პირველი და ერთადერთი გოლი იმერული კლუბის კარში ბრაზილიელი ლეგიონერის ალექს დოს სანტოსის 11-მეტრიანი ნიშნიდან გატანილი გოლი გახდათ. Მოსამზადებელი ეტაპის მომდევნო მატჩს ზესტაფონი 7 თებერვალს ჩეხურ პრიბრამთან ჩაატარებს.